دولار صدرت في البنش ده يجي مليار دولار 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 چون اگر خدوار تراغت زغین بتا ویگاتا مارگیه وی رگور خوش سایکن با داتروی بار داتروی با ایمادی خالقیز بید کارتو لبیز بید یعنی کاب خاص رامو پتر یارز کادرش که دست خورب خود آبوم بسون تا آماس رگور موه گواریت که کیت خبی اگر آتی موه اودا میت خیس رو آن ابر بیدامی برونه اود که اون دا اوت خرات آن دا اوت خرات رو مه ویگه پاسو خیز گلوب است گیونه برو آن ابر بس ویر داغی برونه پسری آبسوردی آن دا اوت خرات آن ابر بس گی برونه روسپس رو گردد ایلا پارا که بیت. اگه با پنج شوری دیگه قرید داغ موچت رو بهوری توفیق کنیا. اگه بر آقا ساوتسیل بلیا دالا پارا که با. ایم است رو گردد. اکنومی کوری کری سامسا خوری دن کریان خواهد پانتا پونتی. خو بانکه بیدن دای. اما سر رو گردد گام مواد رنس که قناس اکنومی کده. اس کنی پاس و خیزی اسیت میداد سر. آرام میت کرد. خدا داده راست وینگ خو. شن არჩევანი უნდა გააკეთო მეთქი. სხვა ხო და მე არაფერს არ თქო. მანახეთ მე როგორ აპირებთ მიხეილ სააკაშვილი გაუშვოთ ხელისუფლებიდან. როგორ აპირებთ მე ძალიან გითხარი და არ მომწონსო მითხარი და მეტი რაღა გითხრა. მე გითხარი რომ მე ვაპირებ და კახა აპირებს და კიდევ ბევრი ადამიანი აპირებს მიხეილ სააკაშვილი გაუშვოს ხელისუფლებიდან ოპოზიციის გაერთიანების გზით. ომში შეიძლება ნახე კონკრეტულად ახლა რეზერვისტის სტატუსით რო იყავი წასული. دا اي متخري لا كونكريتوت رانا راشينელი ვნახე აი რაი აი ვნახე რაც აფხაზეთ და ქაოსი ვნახე და ყველა უნდა დავდგეთ ახლა და დავემორჩილოთ მიხეილ სააკაშვილს შეერაღებული ძალების უმაღლეს თავს ამით მე ვამაყობ იმიტომ რომ თუ შნო ქონდა ომი არ უნდა დაწყებულიყო არ გვეყვეშნო ხო დაიწყო ომი და ნუ მე ჩავთვალე რომ მე ფორმა უნდა ჩამოსა მანამ თან გავიარე და პირველი დამთრგუნველი გამანადგურებელი მოვიდა ეს თავრობა იაკობაშვილი მოვარდნენ როგორც იცი ან რატო დარბიან ხოლმე ამ იმეები ნერვიულად ეხა კაი ომია მაგრამ ლადო გურგენიძე მოვიდა იაკობაშვილი მოვიდა ლომაია და გურგენიძეს ნუ ელაპარაკებს იცით მეთქი რას შეეჭიდეთ და ხო იცით რა რუს რო ურახუნებ დაგვარტყავენ მეთქი რა დატნარდიო კაცო საიტები წავიკითხე წამოსვლის წინო და არაპირებენ თავდასხმას ხო აი მეთქი და რუსთავიორმა ჭიშკრიდან ჩართვა გააკეთა ნუ ხო უნდა მოიფიქრო ესეთი რაღაცა რომ რეზერვისტები იკრიბებიან ვაზიანის სამხედრო ბაზაზე აქ იყვნენ თავრობის წარმომადგენლები მოსული ეხა ყვითელი ავტობუსები რეზერვისტები გადაადგილდებიან გორისკენ და ბრახა წუთში დასწრეს სასადილოს რა ყოფილა მთელი მუღამი ჩვენი იქ წაყვანის რეზერვისტების რომ მეორე დღეს ჩამოიტანეს 9-ში კერდა 8-ივე ტრიბუნა რო დაატარეს ხომ საგა წითელი ხალიჩები და თქვენ ხართ ჩემი ბატონი ორი სატვირთო დროშები და რეზერვისტები რისთვის ხო ფოფილარ ხო ტრასაზე უნდა დამძგარიყავით დროშებით რომ სააკაშვილს ესე იმას ბრეჟნევი რო იყო მანქანიდან ხელამოწეული უნდა შესულიყო ცხინვალში რატომ მოაბუნეს მეოთხე ბრიგადა და იმას ქნეს რა ქვია შემოუტე ჯავაზე წასული ბრიგადა მოატრალი ტრიალებინა უბულავამდა იმან გოკა გაბაშვილმა და იქ ჩაიხოცა 52 ბატალიონი ყველაზე დიდი ცხერბი სადაცა და პასუხისგებლობას არიღებენ უბულავ არან როგორ ძინავთ ამ ხალხს რა და ჩვენ ასე ტრასაზე უნდა დამძგარიყავით ცხინვალის ცენტრიდან იქნებოდა ტრიბუნით ჩართვა სააკაშვილის რო აი ცხინვალს ვაკონტროლებ 9 წყაროდან მაქვს ეს ინფორმაცია. ზუსტად ვიცი რომ უგულავა კამანდრობდა, გოკა გაბაშვილი კამანდრობდა და ასე შემდეგ. ტურაშვილი რო იყო კიდე, იმ ხელა კაცი იმედი მქონდა რაღაცას იზამს. ყვას რო 10 წუთი დადრე დაურეკეს და დაავალეს ეგრე. გენერალი რო ამას ვერ იტყვის. რა ღირსების განცდა ქონდა? მაზმიაშვილს კვინი, ესენი ვინ არის? ჩანჩურები ესენი. გოგავა გამოდის კიდე და ერთი ნამსაცი პასუ დაზვერ ვარ გიგვარ კავშირგაბულა. გოგავა იზახისე, ჩვენ ომი რუსთავაზე გვაქვს მოსაგებია. გოგავასთვის ომი იყო რუსთავაზე 7 ნოემბერს. ეგ იყო. მაგას მაგომის მოგება შეუძლია საკუთარ უიარაღო ხალხთან მარტო. მეჩიტოვი ჩვენი ისტორიის მემატიანე. ძნელია მაშინ როცა შენ არ გინდა ამ პრობლემის მოგვარება. რა თქმა უნდა. აი მაშინ საერთოდ შეუძლებელია. როგორ გინდა მიხვიდე ტაძარში როცა გზაი წყვეს. ხო და ვაძებ თქვი რომ 1% რო დახარჯული იყოს სამშვიდობო ინიციატივაზე. აბა. ხალხის მისვლა მოსვლას რაღაც ამდელი თანხის რაც იარაღზე წავიდა. რაც მილიტარიზაციაზე წავიდა.
გეოგრაფიით ვინტერესდებით 11 წლიდან და პოლიტიკით 14 წლიდან. ნუ ჩემი ნაცნობი ქალბატონი მოხდა 6 საათზე ვიქნები მაესტროში ეგებად ჩართოთ სამ მიდიხარ ამ გიჟთან მიდიხარ რომ ხა გიჟი დაე გიჟიც ვიყო ყველაფერი მაგრამ იმას ვაკეთებდი რაც აუცილებელია დღეს მართლა ქვეყნის თვითონ ფიქრობ რომ მართლა შეიძლება ფორმა მოძებნე გაიგე უბრალოდ სხვა სხვა ფორმა უნდა მოძებნოს მაგრამ ის ლაპარაკი რომ მიცი მე ჩემ საქმეს გავაკეთებ და ქვეყნის საქმე თავისთავად გადაწყვეტოს ობამამ ეს საქმე ნუ იქნება ესე იგი იმ გიჟთან მიდიხარ რომ გიჟი ვარ გიჟი ვარ გივი ლამაზის ასე ვთქვათ განვითარების ცივილიზაციის ცივილიზაციის კონკრენი არიან და ჩვენ შავრაზმელები ჩვენ ვართ შავრაზმელები და სხვა შორის როგორ აკეთებენ ცით გახსოვთ თქვენ სამი მუშკეტერი მაგრამ მოდი ერთი ვიფიქროთ აი რომელი მუშკეტერები არიან ისინი ეხა დავიწყოთ საიდან ვინ არის ათოსი ჩემს აზრით ეს არის ლევან რამიშვილი ალბათ არა ათოსი ათო მომარეს ისიც ათო შეიძლება დღეს ის კომპიუტერთან მას არაფერი არ აინტერესებს არც ხალი აინტერესებს არც თავის არც არაფერი რა ვიცი ნუ რა ეგრეა რა ორთოსი ვინ არის ორთოსი ეს არის ალბათ აბარო უყურს ქალები რო უყურს რა ეგეთია თარგამაზე აი დიდი თარგამაზე აი მე ხალი მე გივი თარგამაზე და ფიქრობდი აი ჩვენი აზრები ხარ ეს და ეი თარგამაზე როგორც ჩანს ორთოსი არა მისი ალბათ უფრო ბოკერია არის თუმცა ტანიანი ვინ არის? აი ყველა შემოწვალეს და ტანიანი მე მგონი თია თუთფერიძია, უბრალოდ ქეჩის გარეშე. რო აი ყოველ დღე რაღაცას შოულობენ ბევრს და გარდა ამისა ეშინიათ თავისი მე რაღაცა არ მოხდეს ისეთი რომ ამის გამო პასუხი აღებებდეს თორე დანარჩენი ადამიანები რომლებიც აი ამ დიდ ვერტიკალში რო არის რა სახელმწიფო ვერტიკალში თქვათ ისინი უბრალოდ მუშაობენ უმეტესობა იმისთვის რომ ხელფასი და ოჯახი ეს პრეზიდენტის ინსტიტუტი იქნება თუ არ იქნება მაინც დაბალანსებული უნდა იყოს მაინც უნდა იყოს შემოშეკვეცილი უფლებები პიროვნებაზე კი არ უნდა იყოს დამოკიდებული ისე უნდა იყოს ეს სტრუქტურა რო შენ სხვანაირად ძალიანაც რო გინდოდეს აი ამისი შესაძლებლობა არ ქონდეს რომ სხვანაირად მოიქცე ხო შეიძლება მორგება როგორ ხარ ის მოუაზრათ რომ ბიუჯეტი თავის გემოზე ხარჯოს და გადააკეთოს და ამკისო რაღაცა ბიუჯეტი დეკემბერში და მე შეიტანო შესაძლებელი დახარჯე გააპრავო ხარჯი ნუ აი ხა სამი გაგიგია ეგეთი რამე მოხდეს მე ფახსენდება იურული პერიოდი იცით აი პრეისტორიული რაღაც ეს ესეთი რა ჩემთვის ესენი არიან არქეოპტერიქტები რაღაცნაირები რომლებიც აი ბედნიერი ბავშვობიდან ხო პირდაპირ გადმოსკუპდნენ საექსპერტო სტუდიებში საექსპერტო სტუდიებში და რომლებსაც საერთოდ ომი თვალით არ უნახავთ იცით მათ შეიძლება ნანახი აქვთ ინდიანა ჯონსის და იმისი რა ქვია ჯონ რამბოს ფილმები ომი იქ აქვს ნანახი თორე აჰა ვანა თუმა აი ეგ ვარ მანდა ვარ მე მგონი დაბრუნდი